კონტროლის პალატამ აუდიტორებს ეფექტიანობის აუდიტის ტრეინინგის წარმატებით დასრულებისათვის სერტიფიკატები გადასცა. საბიუჯეტო სახსრების განკარგვის ეკონომიურობისა და ეფექტიანობის შესახებ ინფორმაცია ტრეინინგის მონაწილეებმა გერმანიისა და მაკედონიის სახელმწიფო აუდიტორული ოფისების ექსპერტებისაგან მოისმინეს. კონტროლის პალატაში გამართული ტრეინინგი საერთაშორისო აუდიტორულ სტანდარტებს შეესაბამებოდა. მოწვეულ საერთაშორისო ექსპერტებთან ერთად მოხდა ეფექტიანობის აუდიტის სახელმძღვანელოს შემუშავება და დამტკიცება, ჩატარდა სხვადასხვა სემინარები, პრაქტიკული სწავლებები, საპილოტი აუდიტები. კონკრეტულად ეს ბოლო ტრენინგი ემსახურებოდა იმას, რომ აუდიტორებმა შეძლონ ამ დამტკიცებული ეფექტიანობის აუდიტის პრაქტიკაში გამოყენება. სერტიფიკატები გადმოგვექცა ეფექტიანობის აუდიტის კურსის გავლაში. კურსი მოიცავდა ეფექტიანობის აუდიტის თეორიულ სწავლებას, როგორც ვიცით, კონტროლის პალატამ უკვე 2012 წლიდან გადავიდა ეფექტიანობის აუდიტის განხორციელებაზე. თეორიულ ცოდნასთან ერთად ჩვენი პრაქტიკული გამოცდილებაც შევათავსეთ და უკვე 2012 წლიდან მომზადებულები შევხდებით ეფექტიანობის აუდიტის განხორციელებას.